სომხური სათვისტომოებისა და პოლიტიკური პარტიების შეხვედრის შემდეგ სასტუმროს ძველ მეტეხში ყვავილების ქოთანში აღმოჩენილი ფარული მოსასმენი აპარატურის თაობაზე შეფასებები გაკეთდა პარლამენტში. საპარლამენტო უმრავლესობის წევრები აღნიშნულ ფაქტზე კომენტარს არ აკეთებენ. უმცირესობის წარმომადგენლების განცხადებით კი ხელისუფლება პოლიტიკური ოპონენტების თემას ახორციელებს. ქართული ოცნების მხარდამჭერმა გუშინ დილით საქართველოს სომეხთა უფლებათა დაცვის ასოციაციის თავმჯდომარე და ქართული ოცნების აქტივისტ კარნე ბარსეგიანისთვის გადაცემულ საჩუბარში მოსასმენი აპარატურა აღმოაჩინა. არანაირად საქმის კურსში და ვერ გავაკეთებ პერსონალურ კომენტარს. ორი სიტყვა მაინც გითხარით რა. შენს არაკეთებს კომენტარს. გლობალ ტივისთან დაკავშირებით ჩვენ. გლობალ ტივიზე. მე არ მინდა არავისკენ თითის გაჩვერა, უბრალოდ სრულიად სასახაა, რომ დღეს და დიდი ხანი არ ამარტო დღეს, რამდენიმე წელია საქართველოსში მიმდინარეობს ძალიან ძლიერი ფარული ბრძოლა პოლიტიკურ ოპონენტებთან სწორედ აი ელექტრონული და ტექნიკური საშუალებით.